Შესაძლოა პროკურატურამ კიდევ ერთი ექს მაღალჩინოსნის წინააღმდეგ აღძრა სისხლის სამართლის საქმე. Საუბარია საქართველოდან წასულ ზურა ადეიშვილზე. Იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ პროკურატურასა და სამინისტროში უკვე შესულია კონკრეტული განცხადებები, სადაც შეიძლება ადეიშვილის ბრალეულობა გამოიკვეთოს. Თუმცა მინისტრი ამ ეტაპზე არ აკონკრეტებს, რა საქმეზეა საუბარი. Წულუკიანის ამ განცხადებას უმცირესობის მხრიდან უკვე მოჰყვა პრეტენზიები. ნაციონალური მოძრაობა მოქმედ მინისტრს უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევაში ადანაშაულებს. Იუსტიციის ყოფილი მინისტრი ქვეყნიდან არჩევნების შემდეგ გაუჩინარდა. Ძალიან დიდი ინფორმაცია მოდის ოქტომბრის თვიდან მოყოლებული, როგორც მთავარ პროკურატურაში საკუთრივ იუსტიციის მინისტრის სახელზე. ეს ინფორმაციები შესწავლა საჭიროებს და ძალიან ხშირ შემთხვევაში დიახ, ზურაბადეიშვილის გვარიც ფიგურებს სხვადასხვა საჭიროებში თუ განცხადებში. ჩემცაც არის ცნობილი რამდენიმე განცხადება, რომელიც შევიდა პროკურატურაში. ბუნებრივია, ამ საკითხს სჭირდება გამოძიების ჩატარება. იმედია, ბატონი ადეიშვილი გამოძიების წინაშე ყველა კითხვას უპასუხებს.